ესე იგი, მეგობრებო, ვაგრძელებ სერიას საგარეჯოს მაცივრიდან. გიწერთ კიდევ ერთ ვიდეოს. ამჯერად ვიდეო ეხება მიტოვებული ნაკვეთის, თუ რავია, როცა ყიდულობს ადამიანი რაღაც ახალ ნაკვეთს. შიგნით არის ბუჩქები, მაყვალი, ხეები, აკაცია რაღაც და არ იცის როგორ გაასუფთაოს და რატომღაც ყველას გონია რომ ჯობია რომ სულ ყველაფერი მოსპავს იქ, ამოთხაროს, ამოძირკოს და მერე ნოლიდან აბიბინოს გაზონი. პირველი ჯერ ფინანსები გავიაროთ. რა ღირს ტრაქტორის მუშაობა ერთი დღე, რომელიც ამოთხრის ამ ყველაფერს, მაგრამ ამოთხრამდე თქვენ მუშები უნდა დაიქირაოთ, რომლებიც ამას მოგიჭრიან, დაგიმუშავებენ, დაგილაგებენ იმ დარჩენილ ფიჩხებს და რაღაცას, არ ვიცი, დაწვავენ თუ რასაც უზამენ, ან გაიტანენ ტერიტორიიდან, მანქანა დაგჭირდებათ და ასე შემდეგ. მერე მოვა ტრაქტორი, რომელმაც უნდა ამოგიძირკოთ ეს ყველაფერი, რომელიც საკმაოდ ფულს გამოგართვეთ. მერე ისევ მოვა მანქანა, იმიტომ რომ ამოძირკულ მიწიან, ფესვიან ნარჩენებს ვერაფერს ვერ უშვებით, ისევ მანქანაზე უნდა დატვირთოს ამ ტრაქტორმა, ისევ სადღაც უნდა წაიღოთ, ხო? ამასობაში უკვე დაგჭათ ორმოები ტერიტორიაზე, ხო, რაღაც ომის შემდეგ რო ხდება ხოლმე ჭურვების აფეთქების ადგილი, ეგეთი ადგილები და უნდა გადაასწოროთ ან გრეიდერით, ან რაღაც ისეთი ტრაქტორით, რომ ეს შეივსოს ჯერ. მერე უნდა დახნათ, უკვე სხვა გამოსავალი არ აქვთ. უნდა დახნათ, მერე უნდა დადისკოთ, მერე უნდა დააკულტივიროთ. მერე უკეთეს შემთხვევაში ან დათესავთ, ან არ დათესავთ და ელოდებით, რომ რაღაცა კარგი შედეგი გექნებათ. დარჩენილი ფესვებიდან ისევ და ისევ ამოდის ხეები ბევრად, იმძლავრებს მაყვალი და ცუდი სარეველები და ჩრდილი დაკარგეთ, გაანიავეთ და გაანაცამტვერეთ ნაყოფიერი ფენა, მოკალით სოკოები, მიკროორგანიზმები, გზა გაუხსენით პათოგენებს, დაავადებებს და ასე შემდეგ. რა არის ალტერნატივა? ალტერნატივა არის იმის განსაზღვრა ჯერ ერთი, თუ რომელი ხეგი რეალურად გიშლით, არ გიშლით ხელს და თუნდაც ხე თუ მოსაჭრელი არის, პირველი რიგში იმის გააზრება, რომ მისი ფესვები თავის სოკოებთან, ბაქტერიებთან ერთად არის თქვენი სასუქი, თქვენი ნიადაგის სტრუქტურის მიმცემი და რაღაც პერიოდის მანძილზე შეიძლება იყოს თქვენი სოკოს კარგი მოსავლის წყარო. თუ ამას სწორად გაახმოთ, თუ ამას შეთესავთ სოკოებით, შეგიძლიათ кайხანი მოიყვანოთ ზედ აი ამ ხის ნარჩენებზე სოკოები. ასევე თუ გინდათ რომ რაღაცა ბოსტანივითაც ქონდეს, პატარა ხეები შეიძლება გამოიყენოთ ჭიგოს მაგივრად, კიტრისთვის, ყვახისთვის, ყაბაყისთვის. ასევე თუ აკაციები არის თქვენ ტერიტორიაზე, შეგიძლიათ ის აკაციებიც დატოვოთ. ახლა გავლაში ხელს მიშლის 10 სანტიმეტრის ხე და 20 სანტიმეტრის ხე, როგორ გიშლით გავლაში. ტოტები თუ გიშლით გავლაში ხელს და ნაკვეთზე მოძრაობაში, შეაჭერით ის ტოტები მაქსიმალურად ბოლომდე რა. ნუ ერთი სიტყვით, ყველაფრის გამოყენება შეიძლება. ყველაფერი უნდა გამოიყენოთ სათქვენოდ და მინიმალური ხარჯი გაწიოთ. მაყვალს როგორ ეომოთ, ჯობია ადგილობრივად ამოყაროთ ის ძველი ძირები, რაც არის მსხვილი, წერაქვითან რაღაცით და ხშირად თიბოთ. ის იმ თანხების მეხუთედი იქნება, მესამედი იქნება თუ რაც იქნება, რაც უნდა დაგეხარჯათ, რაც ჩამოთვალე იმ ოპერაციებზე, გადაანაწილოთ ხშირ თიბვაზე, რომ ჩამოყალიბდეს კარგი გაზონი. კარგი გაზონის ჩამოყალიბებას სჭირდება მხოლოდ თიბვა და მორწყვა. ნებისმიერ ადგილას თუ იქ შუქი ხდება, შეგიძლიათ ჩამოაყალიბოთ წელიწად ნახევარში დაახლოებით, მაქსიმუმ ორ წელიწადში, ძალიან მაგარი გაზონი, თუნდაც აი ჭანგისგან რა, ძალიან მაგარი გაზონი ადგილობრივი ველური ბალახებისგან, მრავალწლიან ბალახებისგან, რომლებიც არის უფრო ამტანი და ის ბალახები, რომლებიც არის უხეში დიდი და რაღაცა რო აღარ ჩაითესება და არაც დათესლიანებას, ისინი აღარ გაიზრდება, იმიტომ რომ დიდი ბალახები ძირითადად არის მაქსიმუმ ორ წლიანები რა. ხო და აი ასე მიუდგეთ ნელა. თუ მაგალითად თქვენ არ იცით რა გააკეთოთ, როგორ გააკეთოთ, რა დატოვოთ, რატო დატოვოთ, ამისათვის აიყვანეთ მწოდნი ადამიანი. ჯობია ის თანხა, რაც უნდა დაგეხარჯათ,
და ის ზარალი და ზიანი რაც უნდა მიგეყვენებია თქვენ ნაკვეთზე და მე ელოდოთ როდის გამეზრდება ერთი ხემა ინც ჭრდილისთვის გადაუხადოთ ადამიანს იმის მიათედი იქნება თუ მეოცედი იქნება რომელიც დაგიგეგმარებთ ამ ნაკვეთს სწორად რომელიც არის არა ამ ტრადიციული დაბურჯგნა მიბურჯგნა არევის მომხრე და ნელ-ნელა მოახდენთ თქვენი ნაკვეთის მოწესრიგებას ნელ-ნელა და ისე რომ ნიადაგის სტრუქტურას არ დააზიანებთ, ისე რომ დაიტოვებთ სასარგებლო ხეებს, რომლებიც პირიქით მერე დაეხმარებიან იმ ხეხილს, რასაც იქ დარგავთ ჟოლოს თუ რასაც. რითი დაეხმარებიან? ჯერ იმით, რომ თქვენ ტერიტორიაზე როგორც კი გაწმინდათ ყველაფერს და მოჭრით, იქ საშუალო წლიური ტემპერატურა უკვე აიწევს 1-7 გრადუსით, 8 გრადუსით და ზაფხულში იქნება ისეთი სიცხეები, რომ იქ გახარება ნებისმიერი ენერგიის ჩიტილის ტურისაც არ უნდა იყოს ძალიან რთული იქნება რა. მე მეორე ბევრი ხე არის აზოტ ფიქსატორი, მაგალითად ქოლგისებრი ფშატი, მაგალითად აკაცია, ცრუაკაცია, რავი, ბევრი მცენარე სხვა და თხმელა. თქვენ კიდე იმას იშორებთ, აზოტის წყაროს უქრობთ მომენტალურად. იქ არის ჩამოყალიბებული, ასე რომ ვთქვათ, მთელი სტრუქტურა და იერარქია ამ მცენარეების და თქვენ კიდე ამას ანადგურებთ და მე უცებ გინდათ რომ თქვენი წესები იქ განამწესოთ. ესე არ ხდება ხოლმე რა. ამიტომ ნუ გგონიათ რომ ხეხილი არ დაირგვება თუ არ დაიხნა, თუ არ გადაბრუნდა, თუ არ განადგურდა მიწა, ეგ არის აბსოლუტურად აბსურდი. ფიზიკურად რაც გიშრით ხელს, შეიძლება ის მცენარეები ნელ-ნელა გამოიჭრას. დარჩეს ის მცენარეები, რომლებიც სასარგებლობა მოაქვს. შეეჭრას მას ტოტები, რავი, 10-8 მეტრის სიმაღლეზე და დარჩეს მარტო ზემოთ გვირგვინი მაგალითად, ხო? შექმნათ თქვენ ნაკვეთზე გაბნეული ნაწილობრივი ჩრდილი, რაც პირიქით მოგეხმარებათ შემდეგ რა. რაც უფრო უხეშად ჩაერევით თქვენ ეკ არსებულ ეკოსისტემაში, იქ როცა მიდიხართ უკვე მიტოვებულ ნაკვეთზე, მით უფრო უკუქმედება ძლიერი იქნება თქვენ წინააღმდეგ. მით მეტი შრომა მოგიწევთ მე რაღაცების მოსაშორებლად, დაავადებების იქნება, ეს პარაზიტების იქნება თუ ასე შემდეგ რა. თქვენ თუ თქვენი ტერიტორიიდან ეგრევე განდევნით იმ ათასობით ჭიამაიას, რაც უკვე ცხოვრობს იქ, ათასობით კიპას, კარგი ტკიპებიც არის, სტაცებელ ტკიპებზე მაგ ლაპარაკი, ჩოქელას ასობით მოაშორებთ აზოტის წყაროს, ან ყველაფერს რა მოხდება, კარგი არაფერი, ხო? ამიტომ მეგობრებო, ან თქვენ თვითონ დაფიქრდით, დააგეგმარეთ სწორად, წაიკითხეთ რა ხერ ასაკეთებს, როგორ შეიძლება ხის გახმობა ისე რომ ფესვები არ ამოაგდოთ, როგორ შეიძლება მისი გამოყენება ისე რომ არ დაწვათ, არ გადააგდოთ, რა სარგებლობა შეიძლება მოგიტანოთ, ან არა და ეს ანდეთ ცოდნე ადამიანს. დამიჯერეთ აი ესეთი აგერვალი, ასეთი უღრანი ტყიდან გადაგვიქცევია ეზო ბაღნარად სულ რაღაც 2 წელიწადში და იტყვით 2 წელიწადი რამდენიაო და არანაკლები დაგჭირდებათ თქვენ რომ იქ რამე გადააქციოთ, რამეთ გადააქციოთ ის თქვენი ეზო და ამ შემთხვევაში ხარჯი გექნებათ ბევრად ნაკლები და ეფექტი გექნებათ ბევრად მაგარი, დაავადებები ნაკლები, პარაზიტები ნაკლები და ასე შემდეგ რა. მიწა არ იქნება გამოფიტული ეროზიას გასიზამთ, არ გამოიწევთ. ძალიან მინდა რა, ვინც ბევრი არის ახლა ადამიანები, ძალიან კარგია როცა ყიდულობთ ნაკვეთებს და მოეხშვით ამ სამკაულების ყიდვას, ბოლო რაღაც აიფონების ყიდვას, ნოუთბუქების ყიდვას, წადით და მისმაგერად იყიდეთ მიწა და უბრალოდ დატოვეთ, თქვენ შვილებს დაუტოვებს, შვილებს დაუტოვებს, თუ გექნებათ დრო, კი ბატონო, დაამუშავეთ ან ესეთი ნაკვეთები თქვენ იყიდეთ. არაფერი არ სარგებელი არ მოაქვს ამ ახალ მანქანას, ძველიც კარგად დადის, თავარია თავი საქმეს აკეთებდეს და ამ იმას და მიწას კიდე სანამ თქვენ ამას არ აკეთებთ, ყიდულობს ხვები. უცხოელები, უცხო ტომერები, რომლებსაც რასაც უნდა იქ იმას გააკეთებენ მე რა და მე იწუწუნებ მიწა აღარა გვაქვს. დაფიქდით. სანამ რამეს გააკეთებთ, მეგობრებო, დაფიქდით. ყველა ბუჩქს და ხეს აქვს რაღაცა პლუსი და მინუსი. ყველაფერი შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენ სასარგებლოდ. ყველაფერი მით უმეტეს თუ იყიდით იმ ფულს, რაც უნდა დახარჯოთ ტრაქტორში, გადაიხდით მულჩერში, რაც დააქუცმაცებს ამ ყველაფერს და მერე თუნდაც ნახმარი ისევ გაყიდეთ, დააყელით ის 800 ლარი და როგორც ნახმარი ისე გაყიდეთ ტრაქტორებში, მაინც უნდა დაგეხარჯოთ რა ვიცი 1-3-4000 ლარი ყველაზე მინიმუმ, რაც არ უნდა პატარა ეზო იყოს და დიდ ეზოებზე კიდე ბევრად მეტი რა. ხო და ყველაფერი გამოიყენეთ რა თქვენოთ. ყველაფერი არის რაც წვანია, რაც ხია, არის სასუქი და მისგან რაღაცის გაკეთება შეიძლება რა. მინი ფერმა შეიძლება მოაწყოთ თუ ბევრი ხეებია სოკოსი და რა ვიცი, აი 1000 რაღაცა რა. ეს იყო მეგობრებო რაც მინდოდა მეთქვა, ვინც ყიდულობთ ახალ ნაკვეთებს, ან უყურეთ რაღაც ვიდეოებს, როგორ ხდება უხეში ჩარევის გარეშე ამ ნაკვეთების მოწესრიგება, ან წაიკითხეთ, ან
დაპატიჟეთ თქვენთან ცოდნე ადამიანი, რომლებიც გაგიწერთ სამუშაოებს, დაგიგეგმარებთ ნაკვეთს, სადრა როგორ გააკეთოთ და თუნდაც ბევრი ადამიანი ძალიან დიდ შეცდომას უშვებს იმაში, რომ სად დადგას სახლი, არასწორად ირჩევენ ხოლმე და როგორ იმას ქნას რა, განათავსოს სახლი, რომელ მხარეს რა გააკეთოს. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მერე თუ სახლის აშენებას აპირებთ. ბევრად შეიძლება ეკონომიური იყოს სწორად აშენებული სახლი, იგივე ფინანსები და სწორად დადგმული და სწორად განლაგებული სახლი და ბევრი შეიძლება პრობლემა შეგიქმნათ არასწორად დადგმულმა სახლმაც რა. კარგია, რომ ყიდულობთ კარმი დამოებს, ძალიან მივესალმები. თეორიულად თქვენ გვერდში მიგულეთ, ეხა პრაქტიკას რაც შეეხება, ნუ მე ბევრი დრო არც მაქვს, მაგრამ თუ მაინდამაინც მე უნდა დავაგეგმარო და მე მივდივარ ხოლმე დასაგეგმარებლად, მაშინ მოთმინება და ჯობია დაელოდოთ ვიდრე და მკითხოთ მანამ, სანამ გააფუჭებთ რაღაცას რა. აი ეს არის კიდე მთავარი, რომ უკვე ამოყრით ყველაფერს ტრაქტორით და მე მიწერენ ხოლმე, რომ უი მე ხლა რა ვქნა, აი ეს არის, ესე არის, ეს დაავადებებია, წყალი მოიტკებდა მიწა, დასკდა მიწა, ისაც ქნა, უკვე გვიანი არის და სანამ რამეს დაიწყებთ, ჯობია მანამდე გააკეთოთ ეს ყველაფერი და ნუ გეშინიათ გაუღრანებული ადგილების, ეგეთი ადგილები იყიდეთ უფრო მეტად ჯობია, ვიდრე მოტიალებული მინდორი. აბა კარგად იყავით მეგობრებო, ეხა მართლა მალე მოვა უკვე და წნიმედია და შევალ მოხვდები მაცივარში, რასაც ველოდებით.